ჩვენ მოვახერხეთ არა მხოლოდ სულისკვეთების შენარჩუნება და საბრძოლო ფორმის შენარჩუნება, არამედ ბოლო წლებში მოდერნიზაციის შქარი ტემპით გაგრძელება და დაჩქარება. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ვინ არის საქართველოში შემოჭრილი, ვინ ახდენს ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებას, ვისა აქვს შემდგომი აგრესიული გეგმები საქართველოს მიმართ. მაგრამ თქვენ ისიც კარგად იცით, რომ თქვენ ხართ მთავარი ხაზი საქართველოს დაცვის. რა თქმა უნდა, როცა ქვეყანას პრობლემები აქვს და როცა ქვეყანას უტევენ, ყველა მისი მოქალაქე ხდება ჯარისკაცი, ყველა მისი მოქალაქე ხდება სამშობლოს დამცველი. მაგრამ თქვენ ხართ მთავარი, წინა და გადამწყვეტი ხაზი ჩვენი თავდაცვის, მთავარი გარანტი ჩვენი მომავლის. ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ შეიარაღებული ძალების ყველანაირ მხარდაჭერას, მაქსიმალურობით მოდერნიზაციას და ჩვენ მივახცევთ იმას, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები გამომდინარე იმ ამოცანებიდან, რომელიც ჩვენ წინაშეა, იყოს ძალიან კარგად მომზადებული, იყვნენ ძალიან კარგად აღჭურვილი და მზად ყველა იმ ამოცანის შესასრულებლად, რომელსაც თითქმის შეუძლებელი ამოცანების შესასრულებლადაც მათ შორის, რომელსაც ჩვენ წინაშე ჩვენი ცხოვრება და ისტორია დასახავს. ეს იყო ერთ-ერთი ჩვეულებრივი სწავლება, უბრალოდ ამ დღესთან დაკავშირებით დაიმთხვა, ამიტომ გახდა აღსანიშნავი, რა თქმა უნდა. სწავლება, რომელიც მიახლოებული იყო თავისი შინაარსით, რეალურ საბრძოლო ქმედებებთან, ანუ იმის თქმა მინდა, რომ ვარჯიში, რომელიც გავს რეალურად საბრძოლო მოქმედებებს. ჩემი შეფასებით საკმაოდ ნორმალურად ჩაატარეს შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელობა და მე პრინციპში შემიძლია გითხრათ, რომ დიდი მადლობა შემიძლია უთხრა